ჩვენ და დიდა სამწუხაროდ, ყველა სამწუხაროდ. ჩვენი ხელისუფლება ვერ აკონტროლებს აფხაზეთის ტერიტორიას. ერთადერთი რაც შეგვიძლია, ვამბო, და რაც ხელგვეწიფება, ეს არის ყველა საერთაშორისო ინსტიტუტებში, საერთაშორისო ორგანიზაციებში დავსვათ ეს საკითხი, შეგვიძლია ვაკონტროლოთ რუსეთის მოქმედება, მისი მხრიდან ბანერის ჩარჭობა ან არ ჩარჭობა. Ჩვენ შეგვიძლია ეს ვაპროტესტოთ და უნდა გავაპროტესტოთ ყველგან და ყოველთვის.